მიხო. ო. ვნება რა არის, ჰა? ვნება. ხო. აი მაგალითად, შენ რო სახლში არა ხარ. ხო. ხო და მე რო გადავალ შაქრუას ცოლთანა. ხო და მერე აი ისა რა. შენ ხო ყველაფერი დებილი ხარ, მოსიყურე აქეთა. ო, მაშ. ე, მიხო. ესე იგი, შენ რო არ იქნები სახლში, მე შემიძლია გადავიდე შაქრუასთან, ჰა? შენ ეხლა ვნებას და ბოზობას ერთმანეთში ნუ ურევ, თორე მე ვიცი. აი რა კარგად გააგებინა რა და ეს ქალიც რა შეგნებულია. აბა ზოგიერთ ცოლს ახლა კი ვერ აუხსნი ვნება რა. ჯერ კიდევ.